მოგესალმებით ჩემო ძვირფასო კოლეგებო. მე მინდა დღეს ვისაუბრო კომპეტენციის დადასტურებასთან დაკავშირებით. ახლა ჩვენ ყველას გვაქვს ინფორმაცია თუ როგორი იყო ზღვარი კომპეტენციის ანუ გამოცდის რა ფაქტობრივად ჩვენ ენაზე რო ვთქვათ ვიცით რა მდგომარეობა იყო ქართულში, მათემატიკაში, გეოგრაფიაში, ბიოლოგიაში, ქიმიაში, ფიზიკაში, ისტორიაში, სამოქალაქო განათლებაში და ასე შემდეგ. ახლა ყველას ვეღარ ჩამოვყვეთ და მათ შორის იყო ალბათ იცით პროფესიული უნარებიც და მაქსიმალური ქულაც ვიცით და 30%-ის შემთხვევაში ასევე ცნობილია რომ ერთი კრედიტის აღების შესაძლებლობა ჰქონდათ, შესაბამისად ეს ქულათა რაოდენობა მერყეობდა ესე იგი 13-დან 21-მდე, ხო? ანუ მაგალითად გეოგრაფია, მათემატიკაში, მე-12 კლასის მათემატიკაში 13 ქულის აღების შემთხვევაში უკვე 41 მაქსიმალური ქულიდან უკვე ერთ ქულას იღებდა მასწავლებელი, ერთ კრედიტს იღებდა მასწავლებელი ბოდიში, 13-დან 16-მდე თუ აიღებდა ის და ასევე იყო ერთ-ერთი ყველაზე მაღალი იყო ალბათ ქართული თუ არ ვწდები 26 ქულის ქართული როგორც მეორე ენა იგულისხმება 26 ქულა უნდა იყო მას რომ ერთი კრედიტი მიიღო და შემდგომ უკვე კრედიტები სხვადასხვა პრინციპით ნაწილდებოდა შემდგომ ზედა კრედიტები ასე რომ ვთქვათ ის რაღაც შემოგედებული სიახლეები გახლავთ, რომელსაც ამდენი წელია უკვე ტანჯავენ, ასე რომ ვთქვათ, და ტანჯავენ თქვენ და მასწავლებლებს. მე მაქვს ინფორმაცია წინასწარი შედეგებით დაახლოებით, რომ ესე იგი 50% მასწავლებლებისამ ეს კრედიტები ვერ აიღო. მაგრამ ჯერჯერობით ამ ინფორმაციას ის ასაიდუმლოებენ და მე ვერ გეტყვით ახლა რამდენად შეცვლიან აი ამ წინასწარ მონაცემებს და რამდენად იქნება შედეგები მისი უფრო აწევა ან მისი დაწევა. ვერ გეტყვით ასევე არა მაქვს ინფორმაცია ეს ხელოვნურად აიწევს თუ დაიწევს, მაგასაც ვერ გეტყვით, მე უნდა გითხრათ. საქმე რაშია? პრობლემა იმაში გახლავთ, რომ ახლა წავა ჩვეულებრივი საუბარი, რომ მასწავლებელი, რომელიც გამოცდას, ანუ საზოგადოებაში PR კამპანიის თვალსაზრისით, ამას ძალიან ცუდი დატვირთვა აქვს. და ეს მიზანმიმართულად მოქმედებს მასწავლებლის პრესტიჟზე. ჯერ ისეთ იმიტომ, რომ ამდენი წელია ეს მასწავლებელი აქ ჩვენთან იყო და თურმე მან უკვე გამოცდა ვერ ჩააბარა, ჯერ აი ეს მოქმედებს და ესეთი არ არის ერთი ან ორი მასწავლებელი, როგორც იცით. შემდეგ საქმე გახლავთ კიდევ ის, რომ ესე იგი რეალურად მართლა ლოგიკურად გაჩნდება ესეთი შეკითხვა, რომ ახლა 2 წელი, 3 წელი, ფურცლად 2-ჯერ, 3-ჯერ, 4-ჯერ გადის მასწავლებელი და მინიმალური კომპეტენციის ზღვარს ის ვერ გადაალახავს, ახლა მას პრესტიჟი რა თქმა უნდა ეკარგება და ბუნებრივია ესეც ლოგიკაში ჯდება. მაგრამ სინამდვილეში ვინც ვერ მიიღო ერთი კრედიტი, ეს ხო არ ნიშნავს არა გამოცდა მან ვერ ჩააბარა. ჩვენ ამას ხოლმე მივახცეთ ყურადღება. მაგალითად ქართულში მე-12 კლასის ქართულის მასწავლებელთან, სადაც 70 ქულა იყო მაქსიმალური ქულა და დავუშვათ ადამიანმა მიიღო 20 ქულა, ხო? მასწავლებელმა მიიღო 20 ქულა. და ვთქვათ მეორეთან მესამედ იყო გასული გამოცდაზე, იმას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს და მიიღო მან 20 ქულა. ესე იგი 21 ქულა უკვე ნიშნავდა ერთ კრედიტს. 20 ქულის შემთხვევაში ასეთ მასწავლებელზე იტყვის ხალხი, საზოგადოება, რომ ხედავთ, ან გამოცდა ვერ ჩააბარა. ნახეთ როგორ ცუდად თამაშობს ეს სიტუაცია. სინამდვილეში ეს არის კომპეტენციის დადასტურება, ამგვარად ფორმულა ამგვარად არის შემუშავებული და ანუ სინამდვილეში თუნდაც აი ამ ახინჯის სისტემით გამოვიდა რომ მასწავლებელმა უბრალოდ კრედიტი ვერ აიღო, ერთი კრედიტი ვერ აიღო. ახლა დგება საკითხი უფრო პროფესიონალურ ადამიანებთან ურთიერთობაში თუ შევართ ჩვენ, თქვათ ჩვენ კოლეგებთან, ახლა ბუნებრივია მასაც გაუჩნდება შეკითხვა ალბათ რომ როგორ ახლა მესამედ მეოთხედ გავიდა გამოცდაზე და ერთი კრედიტი მაინც როგორ ვერ დააგროვა.
ახლა მონებრივია ჩდება აქაც შეკითხვა. მასწავლებელი, რომელიც მეორე და მესამედ გავიდა, ასეთი მასწავლებელი ბევრი არის გამოცდაზე და მან თუნდაც ერთი კრედიტი ვერ აიღო, მაგრამ წლებია ის ასწავლის და ბევრი მინახავს კიდევ ერთხელ მეორე მეთოდი პედაგოგი, უпростоრად ხალხში ხალხისგან უფრო ბევრად მსმენია, ბევრჯერ მსმენია, რომ ესე იგი ეს მასწავლებელი ასწავლის ძალიან პროფესიონალად მიაჩნევს მას დირექციას, სასკოლო საზოგადოება, კოლეგები, მშობლები, არაერთი თაობა აღუზრდია და უცებ აღმოჩნდება, რომ მან ერთი კრედიტიც ვერ აიღო. მაშინ რაშია საქმე? რაშია პრობლემა? გამოცდის ტესტების სირთულეში, ეხლა მე ვერ ვიტყვი, რომ ყველა საგნის სპეციალისტი ვარ და ვერც ვიქნები ბუნებრივია, მაგრამ როდესაც ვკითხე თვითონ საგნის კონკრეტულ სპეციალისტებს, ახლა მაგალითად ფიზიკოს, უცხოენის სპეციალისტს, ბუნებისმეტყველების სპეციალისტს და ასე შემდეგ, ისინიც ამბობენ, რომ არა, არ იყო რთული ტესტები, არ იყო. მაგრამ ახლა ესეთი სახით, რომ ტესტი რთული არ იყო და თურმე ადვილი იყო, აი ესეც მუშაობს, რა თქმა უნდა, შემდგომ მასწავლებლის საწინააღმდეგო პიარად. მაგრამ სინამდვილეში აქაც საქმე გახლავთ იმაში, რომ ჩვენი შეფასება ეყრდნობა რამდენიმე ტესტს, რამდენიმე საკითხს, რომელიც შეიძლება იყოს ძალიან მარტივი და ამიტომ მე უკვე სპეციალისტს გაუჩნდეს აზრი, რომ არა, არ იყო რთული ტესტები და იყო მარტივი. ხო, ასე რომ, ჩემო ვიფასებო, ეს PR კამპანია თქვენკენ არის მიმართული ძალიან ცუდად. რა თქმა უნდა, ეხლა ჩვენ ვერ გამოვრიცხავთ, რომ სისტემაში არის ბევრი არაპროფესიონალი და რა თქმა უნდა, ესეც ლოგიკურია და ეს მუდმივად იქნება, მაგრამ ეს არ არის სისტემის ნამდვილი სახე, თუმცა ის ვინც ეხლა დღეს ზღვარი, ასე ვთქვათ, კრედიტები ვერ აიღო, თუნდაც ერთი კრედიტი ვერ აიღო, ის ადამიანები არ ნიშნავს, რომ არაპროფესიონალები ხართ. თუნდაც ეხლა ვისაც დავუშვათ, ჩვენ გვაქვს მაღალი სტატუსი და ხშირად შეგვიდარებია ჩვენი თავი, მოდი კურსფელები ვიყოთ, ადამიანებთან, რომ ჯერ არც კი გასულა გამოცდაზე ზოგიერთი ახალიან, რომელსაც კრედიტები ჯერ კიდევ არ დაუგროვებია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რომ შეგვიდარებია ჩვენ თავი, ხშირად ალბათ აღმოგვიჩენიათ, რაოდენ პროფესიონალებთან გვაქვს საქმე, თუ პედაგოგიური კუთხით, პროფესიული კუთხით და საგნის ცოდნის კუთხითაც. ანუ ცალსახად, რომ გამოცდას გადავაბრალოთ ყველაფერი და აი გამოცდამ დაადასტურა შენ როგორი ხარ და როგორი არა ხარ, ეს ამის გამო თქვენ შეურაცხყოფა არავის არ მიაყენებინოთ. მე თუნდაც ასე იყოს, რომ გამოცდის საკითხი იყოს, მე არაერთხელ მithქვამს და ეხლა ვამბობ. ესე იგი 10 წელია თითქმის უცოტა მეტი არის, იმისთვის არსებობენ შესაბამისი უწყებები, მათ შორის მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ცენტრი, რომ თქვენ უნდა მოემზადებინეთ სათანადოდ. იმ, ესე ვთქვათ, პაკეტის ასათვისებლად, რა პაკეტიცაც სახელმწიფო შეიმუშავებდა თქვენი კომპეტენციის დასაზრდურებლად. სულელური სქემა, რომელსაც მე ამდენი ხანი ვებრძოდი და როგორც იქნა, მადლობა ღმერთს, გაითვალისწინეს ჩემი ეს ბრძოლა და ჩემი ეს ბრძოლა ვიმეორებ ამას და წყალში გადაიყარა ყველაფერი, მაგრამ ჩაბარდა წარსულს. თუნდაც აი ეს პაკეტი თუ იქნებოდა ჩემი კომპეტენციის დასასრულებელი, მაშინ ამისთვის მე ამ პროფესიული განათლების ცენტრს უნდა მოვემზადებინე. თუ გამოცდა იქნებოდა ჩემი კომპეტენციის დასასრულებელი, ამისთვის მე უნდა მოვემზადებინე, მაგრამ თუ მე ისევ იმ გამოცდას მიტარებს ის და იმ გამოცდას გამოცდით მამოწმებს, როგორც მე უნივერსიტეტში უკვე ჩაბარებული გვაქვს, მაშინ ამის არანაირი ლეგიტიმური და არანაირი მორალური უფლება მას არ ჰქონდათ. შესაბამისად, არ ვიცი ხარ რამდენად პოლიტიკურად არის ეს ყველაფერი განსჭვალული, მაგრამ მე მინდა გირჩეთ, რომ არ შეშინდეთ, ვერავინ თქვენ ხელს ვერ გახლებთ და ხედავთ, რომ რამდენი ხანია ვერ გახლებენ ხელს, რომ ბოლო წესით უნდა ყოფილიყო ეს გამოცდა, თითქოს რამას თუ ჩააბარებთ მე სახში და წახვიდეთო, მაგრამ კიდევ ერთხელ მოგცეს უფლება, რომ გადადებულიყო ეს ამბავი და კეთილინება გამოიჩინოს სახელმწიფო სტრუქტურამ და ესე იგი კიდევ ერთხელ გადავა, ასე რომ არ შეშინდეთ, არ შეშფოთდეთ, ცოტა ხანში დაიდებიან შედეგები, არ ვიცი რას დაელოდებიან, შეიძლება არჩევნების გამო თავს იკავებენ, მაგრამ არ მიიღოთ შეურაცხყოფა. ერთად უნდა დავდგეთ ჩვენ ერთმანეთის გვერდით, მე დაგიდგებით გვერდებით ერთმანეთს ყველას გვერდით და ვერავის თქვენგანზე ვერ იტყვიან, რომ აი ამან როგორ ვერ ჩააბარა, აი ამან როგორ ვერ შეძლო.
არიან კიდევ ერთხელ მიმეორებ ასეთებიც, რომლებიც არ შეიძლება სკოლაში იყვნენ, მათ შორის სტატუს მოპოვებულებიც არ შეიძლება. მე ჩემ თავზეც კი ხშირად კი ვფიქრობ ხოლმე, რომ შეიძლება თუ არა რომ მე დღეს სკოლაში ვიყო ბავშვებთან, ვიყო მოსწავლეებთან, ასე რომ ეს თვითკრიტიკული ბუდიდან გამომდინარე კი არა, მაგრამ ზოგიერთი მართლა შეიძლება მართლა არ უნდა იყოს ამ გარემოცვაში, თუნდაც დაწესიანები, თუნდაც მენტორის სტატუსის მქონები, თუნდაც უფროსის და თუნდაც წამყვანის და ასე შემდეგ. ასე რომ გამძლეობას გისურვებთ და ყველაფერი კარგად იქნება.